ნამდვილად უნდა შემოკრათ ძალიან სერიოზული ზარი იმისთვის რომ ჩვენ ეს ასეთ სტატისტიკა გვაქვს და თავარია რომ ჩვენ ჩავწვდეთ ნამდვილ გამომწვევ მიზეზებს აღნიშნული პრობლემისა რა თქმა უნდა მარტო ცნობიერების ამაღლება აქ საკმარისი არ არის აქ არის მთელი საზოგადოების ჩართვა და არა მარტო ამ პრობლემაში რომ რაც არის დაუშვათ მოძრაობის წესების მოძრაობის უსაფრთხოების დაცვა არამედ მთლიანად პიროვნების მომზადება ჩვენი შვილების მომზადება იმისთვის რომ ჩვენ ვიყოთ სწორად ორიენტირებულები ძალიან ფრთხილები იმისთვის რომ შევძლოთ რომ ერთმანეთს გაუფრთხილოთ თვითონ ადამიანები უნდა გაუფრთხილოთ ერთმანეთს და რა თქმა უნდა ამაში აუცილებელია რომ გავითვალისწინოთ სკოლის ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოების თვითმმართველობების როლი უდიდესია და ესეთი აქციები რა თქმა უნდა ხელს უწყობს ამ კონკრეტული პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლას და პრობლემის ამოხრას მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი გაერთიანება მთელი საზოგადოების ერთიანობა და ერთ ძალად გაერთიანება არის მხოლოდ გამოსავალი ამაში